მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ ყურებთ კურიერ 9 საათზე. მამაშვილი დაჭრეს თბილისში დოლიძის ქუჩაზე. გავრცელებული ინფორმაციით ორივე მათგანს ცივი არაღი ჭრილობები მეზობელმა მიაყენა. რას ყვებიან თვითმხილველები და დაკავებულია თუ არა სავარაუდო ეჭვმიტანილი? ლუკა ჩანგელია იმყოფება შემთხვევის ადგილზე. ლუკა, გისმენთ. Ორი ახალგაზრდა მამაკაცის სიტყვერი დაპირისპირების ნიადაგზე დოლიძის 20 ნომერში გუშინ გვიან ღამით მეზობელმა დაჭრა. როგორც ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით ირკვევა, კონფლიქტის მიზეზი საპარკინგე ადგილი აღმოჩნდა. ჯერჯერობით შინაგან საქმეთა სამინისტროს არ გაურცელებია ინფორმაცია დამნაშავის დაკავების შესახებ. როგორც ადგილობრივები ამბობენ, აქ მალევე მოვიდა როგორც საპატრულო პოლიციის ამავდროულად სასწრაფო დახმარების ეკიპაჟები. ამ ეტაპზე გავრცელებული ინფორმაციით თანახმად მამაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა საფრთხე აღარ ემუქრება. ისინი გუშინ გვიან ღამით საავადმყოფოში სასწრაფო დახმარების ეკიპაჟმა გადაიყვანა და მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. თვითონ ამ ბიჭებს ვინც იყვნენ, მანქანა არ ყავდათ და რატო ეჩხუბენ მანქანის გამო, ვერ დაჭრენ ერთ ბიჭი და რომელი საათი იქნებოდა დაახლოებით? 11-ის მერე იყო. ვინც დაჭრეს დაკავებული თუ არ არის? არ ვიცი, გაიქცენდა, მერე დააკავნეთ. უკვე დამთავრებული იყო ფაქტობრივად ყველაფერი, მე როგორც ვთქვი, მე რომ მოვედი. ხალხი იდგა ხო, ტელევიზიაც იდგა. პოლიციელები იყვნენ მოსულები? კი, კი, აუ, რამოდენიმე ეკიპაჟი იყო მოსული. სიტყვერი დაპირისპირების ნიადაგზე ახალგაზრდა მამაკაცები გუშინ გვიან ღამით მეზობელმა დაჭრა და როგორც უკვე გითხარით გავრცელებული ინფორმაციის თანახმად კონფლიქტის მიზეზი საპარკინგე ადგილი იყო. მადლობა ლუკა. დოლიძეზე მომხდარი ინციდენტის შესახებ ლუკა ჩანგელია ყვებოდა. ხანძარი თბილისში ცეცხლი ქავთარაძის ქუჩაზე მდებარე ხის სამქროში გაჩნდა. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულ ადგილზე მობილიზებული იყო სახანძრო სამაშველოს რამდენიმე ბრიგადა. ზარალის ოდენობა მოგვიანებით დადგინდება. რამ გამოიწვია ხანძარი, დასკვნაზე სპეციალისტები მუშაობენ. ჩვენ მუშაობთ აქ და წავედით, დავკეტეთ და რა ვიცი, დაგვირეკეს ხანძარიაო და მოვედით. ხის ციხეა გუანა. ხო და წაიგი და რაღაცა, რა ვიცი, შეიძლება დენიც გამომოყვა, რა ვიცი. დაშავებული არის ხი? არა, არა, რავინ არ იყო. შიგნით რავინ არ იყო, არა. და ბოლო ამბები ახლო აღმოსავლეთიდან. მთლიანად ალყაშია მოქცეული ქალაქი ღაზა, რომელსაც ისრაელის თავდაცვა ჰამასის აქტივობების ცენტრად მოიხსენიებს. ღამით ცახალმა შეტევა მიიტანა საგუშაგოებზე, შტაბებსა და ჰამასის სხვა ინფრასტრუქტურაზე. შეტაკებები გრძელდება ისრაელ-ლიბანის საზღვარზეც. ისრაელის თავდაცვაში უწყებიან, რომ მათ ლიბანიდან ისრაელის ტერიტორიის მიმართულებით ჰეზბოლას მრავალჯერად ისარაკეტო სისტემის იერის უპასუხეს. ჰამასის მიერ მართული ღაზას ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით, ანკლავში მწვავე ჰუმანიტარული კრიზისი დაღუპთა რაოდენობა კი 9000-ს აჭარბებს. თელავში დღეს ამერიკის სახელმწიფომ დივანს ელოდებიან. ისრაელის მიმართულებით ენტონი ბლინკენი უკვე გაფრინდა. გამგზავრებამდე მან განაცხადა, რომ ვიზიტის დროს ყურადღება იმ ნაბიჯებზე გამახვილდება, რომელიც ღაზაში მშვიდობიანი მოსახლეობის ზიანის მინიმუმამდე შესამცირებლადაა საჭირო. პარალელურად ირანში ვიზიტს გეგმავს ჰამასის ლიდერი ისმაილ ჰანიე, რომელიც კატარში ცხოვრობს. ამ დროს შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატა მიიღო კანონ პროექტი, რომელიც ისრაელისთვის 14 მილიარდზე მეტი ოდენობის დახმარებას ითვალისწინებს ჰამასის წინააღმდეგ ომში, თუმცა მის მიღებაზე სავარაუდოდ სენატი უარს იტყვის. ისრაელის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი ჩოხატაურის მუნიციპალიტეტს ეწვია. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სადას მეცადი დაესწრო ტურნირს თავისუფალ ჭიდაობაში. ტურნირი სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის მებრძოლ ისრაელ და ქართულ გმირთა ხსოვნას მიეძღვნა. დიპლომატი დაესწრო ღონისძიებასაც სამუსიკო სკოლაში, სადაც მოსწავლეებმა და პედაგოგებმა ქართულ ებრაული სიმღერები შეასრულეს. ტურნირში მონაწილეობდნენ ახალგაზრდა სპორტსმენები სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსულები. ასევე ჩვენ დღეს ჩოხატაურში მასპინძლობდით ისრაელის ელჩს საქართველოში, ქალბატონ ჰადას მეიცადს. მისი სტუმრობა დღეს ჩოხატაურში არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქედან გამომდინარე, რომ დღეს ისრაელი ბრძოლის ველზეა. ეს ტურნირი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, განსაკუთრებით კი წელს მოგეხსენებათ, რაც ხდება დღეს ისრაელში. ჩვენ ვართ ომში, რომელიც ბარბაროსულად დაიწყო. ჩვენ ვიბრძვით ამ ომში არა მხოლოდ ისრაელისთვის, არამედ კაცობრიობისთვის. ჩვენი ბრძოლა არის ბრძოლა ჰუმანიზმისა ტერორის წინააღმდეგ. მოგეხსენებათ, ჰამასი არის კარგად შეიარაღებული და ჩვენ დაგვჭირდება დრო გამარჯვებისათვის.
Aversis klinikidan gakceuli patimrebis sakmeze dakaebul Badraks brals dges arudgenen. Shesabamisat dazusteba konkretulad ra sedaveba gamodzieba Iverina Triashus. 37 წლის მამაკაცი სამართლდამცველებმა გუშინ აიყვანეს. Არ არის გამორიცხული სხვა პირების პასუხისმგებლობის საკითხიც დადგეს. Კლინიკიდან გაქცეული სამი პატიმარკი კვლავ გუდანის ციხეში იმყოფება. 24 საათიანი თავისუფლების სანაცვლოდ მათ ციხეში დამატებით რამდენიმე წლის გატარება მოუწევთ. მუხლი, რომელიც მსჯავრდებულების ჯგუფურად გაქცევას ეხება, 6-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Იმედი გვაქვს, რომ ევროკავშირი ერთადერთ სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს. Ეს განცხადება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა ბერლინში ევროკავშირის გაფართოების საკითხზე მიმდინარე კონფერენციაში მონაწილეობის შეფასებისას გააკეთა. ილია დარჩიაშვილის თქმით, ქვეყანას ოპტიმიზმის საფუძველი აქვს და ამის მიზეზი ქვეყნის გეოპოლიტიკურ მდგომარეობასთან ერთად ის კონკრეტული ნაბიჯებია, რომელიც ევროკომისიის რეკომენდაციების შესრულების კუთხით გადაიდგა. საქართველოსთვის სტატუსის მინიჭების გადაწყვეტილება 27-მა ქვეყანამ უნდა მიიღოს წლის ბოლოს საბოლოო პასუხამდე. Ევროკომისია რეკომენდაციების შესრულების შესახებ დასკვნას 8 ნოემბერს გაასაჯაროებს. Ძალიან მნიშვნელოვან ფაზაში შევდივართ, ჩვენ მომავალი კვირისთვის უკვე ველოდებით ევროკომისიის დასკვნას, რომელიც იქნება ასე ვთქვათ ბილეთი მომავალში, დეკემბერში უბრალოდ ევროპული საბჭოს გადაწყვეტილების. Იმედი გვაქვს, რომ ერთადერთ სწორ გადაწყვეტილებას მიიღებს ევროკავშირი და სწორედ ამ დღევანდელ განხილვებშიც ძალიან ბევრს საუბრობენ ჩვენი პარტნიორები, რომ გეოპოლიტიკური გადაწყვეტილებაც იქნება ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი ევროკავშირის მხრიდან და რა თქმა უნდა დამსახურებაზე დამყარებული გადაწყვეტილებები. ჩვენ გვაქვს ოპტიმიზმის საფუძველი და იმედით ველოდებით დასკვნას. დღეს ამ და სხვა სიახლებს კურიერი უკვე 10 საათზე დაუბრუნდება. Მე სწორედ ამ დრომდე გემშვიდობებით დროებით.